ძველ დროში ევროპაში თუ ადამიანს რაიმე დანაშაულის ჩადენაში დასდებდნენ ბრალს, მას ეგრეთ წოდებულ განკითხვის დღეს უწყობდნენ. მაგრად გაკოჭილ ადამიანს წყალში გადააგდებდნენ. თუ ამოტივტივდებოდა, დამნაშავედ ცნობდნენ, ხოლო თუ ფსკერისკენ წავიდოდა, უდანაშაულოდ. იყო კი ეს პროცესი სამართლიანი და მიუკერძოებელი. ყოველ შემთხვევაში იმ დროს ასე მიაჩნდათ. შუა საუკუნეების შემდეგ სამართლიანობის და მართლმსაჯულების ცნებამ ბევრჯერ განიცადა ტრანსფორმაცია. დღეს ქართული მართლმსაჯულება მნიშვნელოვანი ცვლილების მოლოდინშია. 2010 წლის 1 ოქტომბრიდან თბილისში ნაფიც-მსაჯულთა სასამართლო ამოქმედდება. ეს არის მოდელი, რომელიც ყველაზე ცივილურ მოდელად არის მიჩნეული და რომელზეც მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების სამართალია აგებული. ილია ჭავჭავაძე წერდა: საჯული ის რჩეული კაცია, რომელსაც აბარია ჩვენი ქონება, ჩვენი ღირსება, ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი სული და ხორცი. ერთი სიტყვით ჩვენი კაცური კაცობა, ჩვენი ადამიანობა. იგი განხორციელებული ნიმუშია და განსაკუთრებული სინდისია მთელი ერისა. რა არის ნაფიც-მსაჯულთა სასამართლო? რას უნდა ველოდოთ ამ ცვლილებისგან? მე ვიცი, რომ სხვაგან ეს მოქმედებს და კარგი იქნებოდა, რომ იყოს საქართველოში. ცოტა რთულად მეჩვენება, რომ იურისპრუდენციაში სრულიად გაუთვითცნობიერებელმა ადამიანმა გადაწყვიტეს ვიღაცის ბედში. მე რომ აღმოჩნდე ბრალდებულის ადგილას, ალბათ ვისურვებდი, იმიტომ რომ 12 ადამიანი ეს უკვე ის გარკვეული რაოდენობაა, რომელთა ხმათა უმრავლესობამ შეიძლება გადაწყვეტოს ჩემი ბედი ჩემსვე სასიკეთოდ, იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ მე ვიქნები არა დამნაშავე. ფაქტი ერთია, რომ სად ერთი ადამიანი როცა წყვეტს და სად 12. მოდით წარსულში გადავინაცვლოთ. პირველი ნაფიცი მსაჯულები ძველ საბერძნეთში გამოჩნდნენ, ქრისტეს შობამდე 400 წლით ადრე. არისტოტელე წერდა: ბრალდებულს უნდა ჰქონდეს იმის უფლება, რომ სამართლის მისაღწევად მისი საქმე მისივე თანასწორი მოქალაქეების ტრიბუნალმა განიხილოს. რომაელებმა უარყვეს ეს იდეა და შეცვალეს იგი კანონებითა და მოსამართლეებით. მოგვიანებით ევროპაში ისევ იჩინა თავის სამართალში მოქალაქეთა მონაწილეობის იდეამ. შუა საუკუნეების საფრანგეთში მეფე კარლოს I დიდი პერიოდულად იწვევდა დიდგვაროვანი მოქალაქეების ჯგუფს, რათა მოეხსენებინა მათთვის ადგილობრივი დანაშაულებების შესახებ. ინგლისში ნაფიც-მსაჯულთა სასამართლოს იდეა გადაიქცა სისტემად, სადაც სამეფო კარზე მომსახურე მოხელეები ქმნიდნენ ბრალდებელთა ჯგუფებს, რომლებიც სასამართლოზე გამოდიოდნენ მოწმეებად და მსაჯულებათაც. 12 ასეთ მსაჯულს გამოჰქონდა ისეთი განაჩენი, როგორსაც სამეფო კარი მოითხოვდა. მე-17 საუკუნეში ვითარება ეგრეთ წოდებულმა ბუშელის საქმემ შეცვალა, როდესაც 12-მა ინგლისელმა ნაფიცმა მსაჯულმა უარი თქვა შეთქმულებაში მონაწილეობაზე და udანაშაულოდ ცნო უილიამ პენი. ამის გამო თვითონ მსაჯულები ჩასვეს ციხეში. მთავარმა მოსამართლემ გააუქმა ეს გადაწყვეტილება და ამის შემდეგ არც ერთ თანამდებობის პირს არ შეეძლო დაესაჯა ნაფიცი მსაჯული მის მიერ გამოტანილი განაჩენისათვის. ნაფიც-მსაჯულთა სამართლებრივი ტრადიცია ამერიკაში პირველი მოსახლეების გამოჩენისთანავე გავრცელდა, მაგრამ აქ მან საკუთარი, განსაკუთრებული ხასიათი მიიღო. ეს ინგლისელ მეფეებს არ მოსწონდათ. პირველი გახმაურებული დარტყმა ინგლისელებს 1734 წელს მიაყენეს, ჟურნალისტ ზენგერის საქმეზე. მას ბრიტანელები ბრალს დებდნენ მეფის გუბერნატორის წინააღმდეგ ცილის მწამებლური სტატიის გამოქვეყნებაში. ბრიტანული სასამართლოს მოხელეები შეეცადნენ, რომ ნაფიც-მსაჯულთა ჟიურიში გუბერნატორ კოზბის მომხრეები შეეყვანათ, მაგრამ ბრალდებულის დამცველმა მოახერხა მსაჯულთა აცილება. ადვოკატის მიმართვის შემდეგ ნაფიცმა მსაჯულებმა ბრიტანული კანონის აშკარა დარღვევით გაამართლეს ჟურნალისტი ზენგერი. ეს იყო ერთ-ერთი პირველი გადადგმული ნაბიჯი ნაფიც-მსაჯულთა დამოუკიდებლობისაკენ. საქართველოში, განსაკუთრებით კი მთიანეთში, ნაფიც-მსაჯულთა სასამართლოს მსგავსი სისტემის ჩანასახები ადრეული საუკუნეებიდან შეინიშნება. საქართველოს მთაში მოსამართლეებს ხალხი ჩვეულებრივი მოსახლეობიდან ირჩევდა. საქმის განხილვა ფიცის დადების შემდეგ იწყებოდა. ჯულს, ანუ სამედიატორო სასამართლოს მოსახლეობა ხევსურეთში ყველაზე ხშირად დაჭრის, ანუ სხეულის დაზიანების, აგრეთვე მკვლელობისა და ქურდობის შემთხვევებში მიმართავდა. ჯულის კაცების იგივე ბჭეების რაოდენობა საქმის სიმძიმეზე იყო დამოკიდებული.
მსუბუქი საქმე შეიძლებოდა 2 ჯულისკაც მოეგვარებინა, მაგრამ მკვლელობაზე 12 მოსამართლეს ირჩევდნენ. განაჩენი, ანუ ნარჯულები ერთსულოვანი გადაწყვეტილებით მიიღებოდა და არა ხმათა უმრავლესობით. თუ კი ჯულისკაცები ერთსულოვან გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდნენ, ამ შემთხვევაში ჯული იშლებოდა და მხარეებს ურჩევდნენ ახალი ჯულისკაცები აერჩიათ. და თუ რატომ ვერ შედგა შეთანხმება ჯულისკაცებს შორის საქმის განხილვის დროს, რა იყო მათი უთანხმოების მიზეზი, ეს საიდუმლოდ რჩებოდა. თითქმის ანალოგიური სისტემით ხდებოდა სამართლის აღსრულება ხევშიც და თუშეთშიც. რაც შეეხება სვანეთს, სვანურ სამართალში შეინიშნებოდა სასამართლო პროცესის უძველესი ფორმა, საბრალდებო პროცესი. მისთვის დამახასიათებელი ნიშნებით, სადაც მხარეები თვითონ ქმნიდნენ სასამართლოს შემადგენლობას, მოიპოვებდნენ მტკიცებულებებს, წარადგენდნენ შემდგომ სამედიატორო სასამართლოში და მედიატორები მათ აფასებდნენ მტკიცებულებებს და აი ამის საფუძველზე გამოჰქონდათ შემდგომ განაჩენი. თვითონ მტკიცებულებათა შეკრებაში მედიატორები, მოსამართლეები იყვნენ პასიურები, აგროვებდნენ მხარეები მტკიცებულებებს. რაც შეეხება უშუალოდ სასამართლო პროცესს, ეს შეჯიბრებით ხასიათს ატარებდა და თვითონ მხარეები აბსოლუტურად თანასწორნი იყვნენ საქმის განხილვის დროს. მე-19 საუკუნეში ქართველ მოღვაწეებს ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს შემოგრების იმედი მეფის რუსეთმა გაუჩინა. მეფის რუსეთის ხელისუფლებამ მე-19 საუკუნის დამლევს ამ ინსტიტუტის შემოსაღებად გარკვეული ღონისძიებების გატარებაც კი დაიწყო. პირველი ინფორმაცია ნაფიც მსაჯულთა სასამართლოზე საქართველოს პრესაში 1895 წლის მაისში გაჩნდა. ამ საკითხზე შედგა კავკასიის იურიდიული საზოგადოების კრება. თბილისისა და ქუთაისის გუბერნიების თავადაზნაურობამ კრებაზე შექმნა ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შემომუშავებელი კომისია, რომლის წევრიც იყო ილია ჭავჭავაძე. ილიას და ქართული საზოგადოების მოწინავე ნაწილს იმედი ჰქონდათ, რომ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი საქართველოშიც დამკვიდრდებოდა, მაგრამ მეფის რუსეთის მმართველობის მიერ საქართველოში ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება არ მომხდარა. 1919 წელს საქართველოს მთავრობამ სცადა ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს შემოღება და მიიღო კანონი ნაფიც მსაჯულთა შემოღებისა. მაგრამ ეს ინსტიტუტი სრულფასოვნად არ ამოქმედებულა, რადგანაც მალევე რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაცია მოხდა. უხსოვარი დროიდან სვანეთში მედიატორები, ანუ მორევები უდიდესი ავტორიტეტით სარგებლობდნენ, მაგრამ მორევობა პრივილეგიაზე მეტად პასუხისმგებლობასთან ასოცირდებოდა. რას ნიშნავს თანამედროვე ადამიანისთვის იყოს ნაფიცი მსაჯული? როგორ მოიქცეოდით ნაფიცი მსაჯულის სკამზე რომ აღმოჩნდეთ? მე რომ ნაფიცი მსაჯულის სკამზე აღმოჩნდე, პირველ რიგში ვიხემძღვანელებდი ალბათ ჩემი გულით, კარნახით. და ალბათ უფრო მეტად იმით რომ ყველა ადამიანი ღმერთის წინაშე არის ერთი. პირველ რიგში ვიხემძღვანელებდი იმ არგუმენტებით და იმ ასე ვთქვათ ფაქტებით, რომელიც იქნებოდა ან გამამართლებელი, ან გამამტყუნებელი იმ კონკრეტული ბრალდებული ადამიანის. ნაფიცი მსაჯულის სკამზე რო აღმოჩნდა, მე ალბათ ვიხემძღვანელებდი იმ პრინციპით, რომ სიმართლე არის ყველაზე მაღალი ინსტანცია. ნაფიცი მსაჯულობა საქართველოს მოქალაქეს საშუალებას აძლევს თავად გახდეს ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესის მონაწილე. პროცესის, რომელსაც სამართლის დადგენა ქვია. ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი პირველ ეტაპზე მხოლოდ თბილისში ამოქმედდება და მხოლოდ დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის საქმეებს განიხილავს. მოდით დავაზუსტოთ, რა უფლებები და მოვალეობები მოგვემატება ამ ინსტიტუტის შემოღებით და როგორ მოხდება ნაფიც მსაჯულთა შერჩევა. ნაფიცი მსაჯული შეირჩევა ამომრჩეველთა ერთიანი საარჩევნო სიიდან შემთხვევითი შერჩევის პრინციპით. ნაფიცი მსაჯულობა სავალდებულოა და უარის თქმის უფლება არ გაქვთ. ნაფიც მსაჯულთა სასამართლო ეს გახლავთ სამოქალაქო საზოგადოების აქტიური მონაწილეობის შესაძლებლობა მართლმსაჯულების განხორციელებაში. ნაფიც მსაჯულთა სასამართლო შეირჩევა თითოეულ საქმეზე ინდივიდუალურად, მხარეებთან შეთანხმებით მოსამართლე შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ელექტრონულად შეარჩევს 50 მოქალაქეს. აი ამ 50 მოქალაქედან დაიწყება უშუალოდ გადარჩევა, რათა შეირჩეს საბოლოო ჯამში 12 ნაფიცი მსაჯული და 2 სათადარიგო ნაფიცი მსაჯული. კანონმდებლობა ითვალისწინებს დასაბუთებული და უსაბუთებელი აცილების შესაძლებლობას. ამასთან კანონმდებლობა ასევე განსაზღვრავს ჩამონათვალს იმ პირებისა, რომლებიც ვერ იქნებიან ნაფიცი მსაჯულები.
კერძოდ, ნაფიცი მსაჯული არ შეიძლება იყოს პირი, რომელიც არის იურისტი, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი. ნაფიცი მსაჯული ვერ იქნება პირი, რომელიც არის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი. მუშაობს სასამართლო სისტემაში, მუშაობს იუსტიციის, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში. ასევე არის თავდაცვის, ასე ვთქვათ, სამინისტროს წარმომადგენელი. ასევე ნაფიცი მსაჯული ვერ იქნება ბრალდებული პირი და ნარკოტიკული, ასე ვთქვათ, მცირე ოდენობით ნარკოტიკის მოხმარებისათვის ადმინისტრაციულ სახთად დადებული პირი. თუ ნაფიც მსაჯულად აგირჩევენ, მოგიწევთ დაესწროთ პროცესს, რომელსაც უწოდებენ voir dire-ს, ანუ შერჩევის პროცესს. ამ დროს დაცვის და ბრალდების მხარის წარმომადგენლები დაგისვამენ შეკითხვებს, რომლებსაც გულწრფელად უნდა უპასუხოთ. მხარეებს უფლება აქვთ ნაფიცი მსაჯულობის კანდიდატს აცილება მისცენ. ასევე კანდიდატს აქვს უფლება თავად აიცილოს საქმე. დაიმახსოვრეთ, რომ თითოეული მხარის წარმომადგენელი მოინდომებს გადაიბიროს ის ნაფიცი მსაჯულები, რომლებიც მას ყველაზე მგრძნობიარედ მიაჩნია მისი არგუმენტების მიმართ. ასე რომ თუ თქვენ ამის გამო გინდათ გაითავისუფლოთ თავი ნაფიცი მსაჯულობიდან, ასეთი საქციელი არ შეითვლება არაეთიკურად. თქვენ მოგიწევთ ფიცის დადება. ფიცავ პატიოსნად და მიუკერძოებლად აავსრულო ნაფიცი მსაჯულის მოვალეობა. გავითვალისწინო ყველა კანონიერი მტკიცებულება. გადაწყვეტილება მივიღო შინაგანი რწმენის საფუძველზე, როგორც შეეფერება სამართლიან ადამიანს. ვადასტურება. ახლა დავაკვირდეთ ტიპიური სასამართლო პროცესის მსვლელობას. თქვენ მოისმენთ თითოეული მხარის განცხადებებს. შემდეგ ბრალდების მხარე წარმოადგენს მტკიცებულებებს, მოწმეებს, ნივთმტკიცებებს და დოკუმენტებს თავისი არგუმენტების მხარდასაჭერად. დაცვის მხარეს შეუძლია ჯვარედინად დაკითხოს ბრალდების მოწმეები. შემდეგ დაცვის მხარეს შეუძლია წარმოადგინოს თავისი საფხილები. ამ პროცესში შეიძლება ჩაერთოს ბრალდების მხარეც. როდესაც ორივე მხარე წარმოადგენს თავიანთ სამხილებს, ისინი აკეთებენ დასკვნით განცხადებებს და დგება ნაფიც მსაჯულთა დროც. ჩვენ მივედით იმ ეტაპამდე, როდესაც თქვენ უნდა განახორციელოთ თქვენი, ანუ ნაფიცი მსაჯულის მოვალეობა. სასამართლო ნებას მოსამართლე კონსულტაციას გაგიწევთ თუ რა კუთხით ეხება კანონი ამ კონკრეტულ საქმეს და თქვენ განმარტოვდებით მოსათათბირებლად. თათბირის დროს, იმისათვის რომ კარგად შეასრულოთ თქვენი მოვალეობა, საჭიროა იყოთ გამჭრიახი და სამართლიანი. უნდა შეგეძლოთ თქვენი მოსაზრებების სწორად შეფასება და საღად განსჯა. მართალს ამბობდნენ თუ არა მოწმეები, იყო თუ არა სამხილების სანდო, რა არის ამ საქმის რეალური ფაქტები. დაიმახსოვრეთ, თქვენი მოსაზრება სხვა ნაფიცი მსაჯულების მოსაზრების თანასწორია. როცა თქვენ გამოიტანთ ვერდიქტს, სასამართლო მოისმენს მას. ჩვენ ნაფიცი მსაჯულები ბრალდებულს ვცნობთ უდანაშაულოდ. ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს განაჩენი ძალაში შედის გამოცხადებისთანავე. გამამართლებელი განაჩენი საბოლოოა და გასაჩივრებას არ ექვემდებარება. მხარეს შეუძლია საკასაციო წესით გაასაჩივროს გამამტყუნებელი განაჩენი. ობიექტური და დამოუკიდებელი სამართალი ქვეყნის სახელმწიფოებრივი სიმტკიცის უმთავრესი გარანტიაა. სასამართლო რეფორმის შედეგად საქართველოში იცვლება მართლმსაჯულების სისტემა. დღეს თუ არა ხვალ შეიძლება ნებისმიერ ჩვენგანს მოუწიოს მის თანასწორ და მიუკერძოებელ ადამიანებთან ერთად ნაფიცი მსაჯულის პოზიციის დაკავება. დამოუკიდებელი, ობიექტური მოსამართლე მხოლოდ თქვენი 12 ნაფიცი მსაჯულის ვერდიქტის საფუძველზე გამოიტანს განაჩენს. ნაფიც მსაჯულობა გახლავთ საქართველოს მოქალაქეების დიდი პატივი და დიდი პატივისცემასთან ერთად დიდი ვალდებულება. ჩვენმა მოქალაქეებმა ძალიან კარგად უნდა იცოდნენ, რომ იყო ნაფიცი მსაჯული ნიშნავს გაცილებით მეც არჩევნების დროს, რა თქმა უნდა, თქვენ ხმას აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, თქვენ ერთი ხმით შეიძლება გადაწყვეტილება იქნას მიღებული, მაგრამ მერწმუნეთ, ნაფიც მსაჯულობის დროს 12 ნაფიც მსაჯულში თქვენი ერთი ხმა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, გაცილებით უფრო შედეგის მომტანია და გაცილებით უფრო სამოქალაქო პასუხისმგებლობით არის დაკისრებული. ამიტომაც მოგიწოდებთ უყოლოდ. იყავით ნაფიცი მსაჯულები, შეასრულეთ თქვენი ვალდებულება, თქვენი პატივი და გახსოვდეთ, რომ სამოქალაქო საზოგადოება ყოველთვის სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ყოველთვის იქნება გაუცხოების შეგრძნება სამოქალაქო საზოგადოებასა და სასამართლოს შორის.